მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯოხჯოხა და დაუბრუნდი ახალი ვიდეოთი. დღეს გვაქვს ისევ სკინების გატესტვის ვიდეო და დღეს თუ რა სკინებს გავტესტავთ, თანდათან გაიგებთ. პირველი იქნება ბონის აი ესეთი მშვენიერი სკინი და მოდი დავიწყოთ. წინა ვიდეო ავიდა 5 ლაიქზე, რისთვისაც დიდი მადლობა, ეს ვიდეოც ავიყვანოთ 5 ლაიქზე და უახლოვდებით უკვე 50 გამომწერს, რაც კარგია. მოსობაში დავიწყეთ. პირველი, უნდა ვნახოთ, როგორი აქვს გასროლის ეფექტი. რაღაცა ოქროსფერ უცნაურ რაღაცას ისვრის. რა არის რაღაცა, აზზე არა ვარ. მაგრამ გასროლის ეფექტი საკმაოდ კარგი აქვს. აი ხა ეს გასიმოკლათ. აი ფავერკუბი არ მინდა. ერთხელ ვნახოთ რას ისვრის, რაღაცა ყვავილივით არის მე მგონი თუ. ხო, რავი, რაღაცა ეგეთია. მე მგონი ყვავილია რაღაცა. კაი, თვითონ ესე ვიზუალი მშვენიერი აქვს. მე მგონი ძალიან კარგი სკინი აქვს, რა ფაითი აიწია. დავახტეთ ამ მისტერ პის და მოკლათ. ესეც დარჩა. კაი, მაშინ. აქ მიჭედავს რა რატომღაც. მოკლედ ძალიან კარგი სკინია. მორჩეს ეს მეჩი და უკვე დავწერთ ქულას. რატომ მიჭედავს ვინმე ამიხსნის? სად მირბის ნეტა ვიცოდე. მოკლედ, მოდი ეხლა ვნახოთ მოგების ანიმაცია, აი ესე ჩახტა, დაემხო თავზე. მოკლედ, ამ სკინს დავუწერთ, მოდი 10-დან 9, იმიტომ რომ ბონისთვის მშვენიერი სკინია. და გადავინაცვლოთ უკვე შემდეგ სკინზე. შემდეგი სკინი არის უკვე პაიპერის სკინი, რომელიც წინა ვიდეოში უნდა გამიტესტა, მაგრამ დამავიწყდა. დიახ. და მოდი უკვე დავიწყოთ. იწყება უკვე პაიპერის სკინის გატესტვის მეჩი. კაი. მე ხა ვნახოთ პირველი გასროლის ეფექტი. რაღაცა ჩიტს, ისვრის, ყვითელს, ოქროსფერს. რაც ძალიან კაია. კაი გასროლის ეფექტია ნამდვილად. ეს რა უნდა არა, იმიტომ რომ გენიალური გაჯეტი მაქვს. არა, მაინც მოკლედია რა. და ისევ პაიპერით, იმიტომ რომ არ დაგვსვამდა სკინის გატესტვა. გამავიწყდი თამაში. 2 წელი არ თამაში ამ. კაი, გასროლის ეფექტი უკვე ვნახეთ, ასე რომ თავიდან აღარ ვნახოთ. ესე თვითონ მშვენიერი სკინია. ბრაზილიის კარნავალისთვის თუ კარნავალისთვის გამოვიდა ეს სკინი რა. და ხო, რაღაცა დროშა უჭირავს და არის ეგრე. მოკლედ ეს ბატონო სად არის როზა? აუ, ავაცილე ყველაფერი ვაფშე. ისი აცილება შეიძლება. აუ, დამტანდა. აი, წავედით. გავამოდით ამის თავი, მაგრამ ეხა თვითონ მომძდევს ძალიან ტკივნია, როგორც ჩანს. ტკივის. აი ხა ამის უკვე. მოდი. მოდი. აი ესე, გადავაგდოთ და მოკლა. აუ, იმენა აუტო შენ გითხრა. ის დაიტანჯეთ და ლაიქთ ეს ვიდეო. მენა. თან ამდენი იჭკვირა გაუღო. აი ესე. გამოვიდეთ. ვაიმე დედა ეს ვინა. 9 ფალკონი 10,000 ეშპიან ჯინი ვისაც ვნახავთ. კარგი იყო. ეხა მაინც ამ როზა მომიგოს. გასაუცრება იქნება. რა ვერ მოიგებს. შანსი არა. მოდი აქ. იარა, ცოტა შორიდან მოდი თუ შეიძლება, აი ეგრე. ესე. ფუ შენი, ვერ გამოიყენ სუპერი. მოკვდით, მაგრამ ამ სკინს დავუწერ 10-დან 9-ს, იმიტომ რომ მშვენიერი სკინია და გადავინაცვლოთ უკვე შემდეგ სკინზე. და შემდეგი სკინი არის აი ეს რაღაცნაირი ტარა. დავიწყოთ. იწყება ტარას სკინის ქატისთვის მეჩი. ეს სკინი კაი ხანია აქვს. სუშები რო იყო რაღაცა, უნდა აი პირველად რო იყო სუშები, აი მაგ დროს დავაგდე. კაი, გასრულებელი რასთვის რაღაცა წვეტია მოგებული. გასაგებია და ეს უნდა ჩემი რეებს იშვის ძმა. ახალი ბრავლერი ვაფშე იმედი არიან რას წარმოადგენენ. აბუშინი, რამხელ What the hell ეს რა არის? და დავიწყეთ ტარას გატესტვის მეორე მეჩი, იმიტომ რომ წინაც არ დაგვრცალდა ვიღაცა. გიჟი გამოარდა, მესროლა, მომკლა და იყო ბედნიერი. აქ რა ხდება, მორტისი ურაშავს მაიტს. ეხა მე ურაშავ მორტის, ვერ კლავ. ეხა აი იღებს power cubes, მოვა, მომკლავს. კაი, გასრულებელი კაი აქვს, რაღაცა ლურჯ წვეტიან უცნაურ რაღაცებს იშვრის, თვითონაც ვიზუალზე მშვენიერი სკინია. ტარას ერთ-ერთი თუ საუღეცო არა, ერთ-ერთი საუღეცო სკინია. თავისი პინი აქვს თუ არა, არ ვიცი. მე მგონი არა აქვს და მაგიტომაც არა მაქვს. კაი, მოკლედ, კაი სკინია. ეხა, მოდი შევუვარდეთ ამ შელის. აუ, ჩემი, კაი, მოკლედ გაიტესტა უკვე სკინი. ამ სკინს დავუწერ 10-დან 9-ს, მოდი ამ სკინსაც დავუწერ 10-დან 9-ს და გადავინაცვლოთ უკვე დღეისათვის ბოლო სკინზე. და დღეისათვის საბოლოო სკინი იყო და ოტისა ეს გენიალური სკინი. და უკვე დავიწყეთ დღეისათვის ბოლო მეჩი და პირდაპირ სამი power cube. კაი, გატესტვის, რა გატესტვის, გასროლის ეფექტი. რაღაცა თვალებს იშვის, მე მგონი, კი ბატონო, ლურჯ რაღაცა თვალებს იშვის. აბა ვნახოთ კიდე ერთხელ, კი ბატონო, რაღაცა გველის თვალებივით არის. გასროლის ეფექტი მშვენიერი აქვს, ნანი თუ შეიძლება მაცადე. აუ, იმენა არ გაცდიან რა. შემოხვალ ვიდეოს გადაღება გინდა, ვინ გაცლის ძმაო, აგე გაიჩითება ნანი ისვრის გიჟივით, არ რაინტერესებს. ცხოვრება რა ვქენ. ეგ არის მაინც არის. გადი აქედან შენ. მოშორდი ნანი. კაი, ვიზუალზე მშვენიერი სკინია და რაღაცა დაყვება იქ. ხამურა თუ რაღაცა უბედურება დაყვება. ეს უნდა მოუკლა ეს ნანი, არ მაინტერესებს. გამოყავითო. გამოყავითო. აი. აუ, ხო გაიჩითა. მოდი, სუპერიმერსება, მოდი. მოკლედ ძალიან კარგი სკინია, ამასაც მეჩის ბოლოს დაუწერთ ქულას. ნანი დამტანჯა. აუ, რატო გავფლანგე ესე უაზროდ სუპერი? კაი. აუ, სუპერიც აივსო და იმენა. ოპა, მოდი აქა. მიდი, მე ისი მიდი, ერთად. ერთად მოკლათ ქრო. ო, ვერ მოკლა, რა ბოთეა. რა ბოთე მე ისი იყო. კაი, ეს ქრო მკვდარია. ან არ არის მკვდარი? ო, ნანი გამანებე თავი თუ შეიძლება. რაც მეჩი დაიწყო, ტვინი გამიღუნა. ამ ქროს რაღა უნდა ეხა. ო, ნანი საულ. ო, დაგერხა ნანი. აიღე ეგ power cube-ები, აიღე. მოდი. მოდი, მოდი, მოდი. ჰა, წააგე. ეგ არის. მოკლედ, ამ სკინს დაუწეროთ 10-დან 8 თუ 9. 8.7 დაუწეროთ, მოდი. ამ სკინს აი ესე გენიალურად. და ამითი დავასრულოთ დღევანდელი ვიდეო, დაწერთ კომენტარებში ყველაზე ო, სკინი დავაგდე. მშვენიერი. დაწერთ ყველაზე მეტად რომელი სკინი მოგეწონთ ამ 4-დან, მე მგონი 4 იყო და დაწერთ თქვენი საყვარელი სკინი აქ. ახლა კი ნახვამდის.